მწვრთნელს, გულშემატკივარს და შესაბამისად აქაც 1-2-ად აბა ეგრისელაშვილი. კოშაძე ჩარბენი იქნება, კი ბატონო, დაკიდება ეს შეხება. 10 შეხვედრის მოგება რომ მოახერხა ეს ვთქვი და იკავებს პირველ ადგილს. გინდა არ გინდა მაინც კლასით შედარებით დაბალი გუნდი არის. კოშაძე, აი თავის საყვარელი ადგილი, ერთი გამოწევა ბლოკიდან და აი ახლა ვიხილავ დარტყმა. მაგათ გაწვა ახალგაზრდა კიპერი და მიუხედავად იმისა, რომ ახლა მე რაც აქედან დავინახე, კარის ჩარჩო ექნება, მე ამას აუცილებლად თან სტატისტიკურად გადავხედავ. შორი მყესების ძალიან ისეთი ცუდი ტრავმა, რამაც განაპირობა მისი დასვენება და ამის შემდეგ სებიანად გულისხმობ თასზე თამაშს, ეს მომენტი ჯერ კავკასიაშიც რო თამაშობდა იყო ხან ფიქსო, მაგრამ უმეტესად მაინც აქ ხელი ხომ არ არის, შეიძლება ითქვას ასე. აბა ეს გაძვრა რა მაგარი პასი, შეიძლება ითქვას ასე. აბა ეს გაძვრა რა მაგარი პასი, შეიძლება ითქვას ასე. აბა ეს გაძვრა რა მაგარი პასი. ძალიან ვრცელი სათადარიგოთა შემადგენლობა ყავთ. რამდენად გადაანაწილებს ამ ცვლილებებით. აბა გამოეპარა ჩილა. გეგა დაუბრუნდა. პარკეტს დარტყმა. აბა ფიფია არ დაარტყა, რა კარგია! ემზადება თბილისის რიგებში ალექსანდრე მერზლიაკოვი გამოსასვლელად გეგეშიძეს რო უცხოო ფორმაშია წლევანდელ სეზონში და რა თქმა უნდა ველოდებით ყველანი მათ. დარტყმა და კოტრიკაძე გადარჩა. შული რა კარგია ისევ. მერზლიაკოვი დაატრიალა თოდუა შორი მანძილიდან და ჩაო არ უნდა შეცდეს და რას აკეთებს? ეგრისელაშვილი! ჩაო არ უნდა შეცდეს და რას აკეთებს? ეგრისელაშვილი! ჩაო არ უნდა შეცდეს და რას აკეთებს? ეგრისელაშვილი! ია, ჩილა არა, ჩილა ჩავაზეთ მე აქ უკვე ვეღარ და აღარც მიყვება რა თქმა უნდა მას ფეხები ასაშვილი კოშაძე აქ უკვე ვეღარ და აღარც მიყვება რა თქმა უნდა მას ფეხები ასაშვილი კოშაძე არ დასრულდეს, შეიძლება პირიქით დასრულდეს, მაგრამ რო ყოველ შემთხვევაში მოვლენებს არ უნდა გაუსვას. კუხიანიძე გაუშვა ავტოგოლი. არ დასრულდეს, შეიძლება პირიქით დასრულდეს, მაგრამ რო ყოველ შემთხვევაში მოვლენებს არ უნდა გაუსვას. კუხიანიძე გაუშვა ავტოგოლი. არ დასრულდეს, შეიძლება პირიქით დასრულდეს, მაგრამ რო ყოველ შემთხვევაში მოვლენებს არ უნდა გაუსვას. კუხიანიძე გაუშვა ავტოგოლი. 7 ნომრით გეგა კოშაძე და წინ 10 ნომრით დარტყმა. კუხიანიძე წამოვიდა ჯიქია. თამაშობს კვაჭაძემ რა უნდა ქნას ახლა აქ ისქნა რომ არგია გავიდა აქ ჯიქიამ ჩამოიღო როგორ აძლევენ მარტივად ამის არგია გავიდა აქ ჯიქიამ ჩამოიღო როგორ აძლევენ მარტივად ამის არგია გავიდა აქ ჯიქიამ ჩამოიღო როგორ აძლევენ მარტივად ამის ზოგადად სიჩქარე არ უყვარს ამ სპორტს საუბრობ რა არ გადასულა ბურთი ეგრისელაშვილი და კვაჭაძემ აიღო ეხა და მივხვდით გეგეშიძის ჩანაფლეს ბურთი. კარგია მერვე ნომერი. თავადვე გაუშვა და შუაში მერზლიაკოვი დატრიალდა მაინც და ის მოთამაშე მწვრთნელი გაუშვა კარის. კარგია ქარცივაძე, მაგრამ არა საკმარისა და კარგია ქარცივაძე, მაგრამ არა საკმარისა და კარგია ქარცივაძე, მაგრამ არა საკმარისა და.